ადგილიდან გერთვებით, სადაც ყოველ დღე ბათუმის სტუმრებს და ბათუმელებს ალბათ ხვდებათ აი მუსიკოსები, რომლებიც ცხედან და უკრავენ, მუსიკას ქნიან და აი გამვლელებს სიამონებას ანიჭებენ და ამით თავადაც იღებენ სარგებლობას. მინდა გითხრათ, რომ აქ მხოლოდ ქართველი მუსიკოსები არ ცხედან, არიან ბათუმის სტუმრები, რომლებიც ბათუმელ მუსიკოსებთან ერთად უკრავენ ინსტრუმენტებზე, სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. კახა აფხაზავა, ჩვენ სპეციალურად მოვიწვიეთ, რომ ვიმსჯელოთ სერგი გვარჯალაძის ინიციატივაზე. ეს არ ეხება ბათუმს, ეს ინიციატივა, თუმცა ეხება ზოგადად მუსიკოსებს და შესაძლებელია, რომ ბათუმსაც შეეხოს. ჩვენ მოვისმინეთ სერგი გვარჯალაძის ჩართვა, სადაც მან განმარტა ახლა სატელეფონო ჩართვაში, რომ ეს ინიციატივა არასწორად იქნა გაგებული, არ არის საუბარი არანაირ ლიცენზიაზე და სიტყვა დოკუმენტი არასწორად იქნა გაგებული. კახასაც ჰქონდა საშუალება, რომ მოესმინა, თუმცა ჩვენ მაინც გვინდა, რომ განვიხილოთ ზოგადად ეს იდეა, რომ დაიბადა რამდენად სწორია და თითქოს რაღაც წესრიგში მოყვანა ქალაქის იერსახის ხმაურის და ასე შემდეგ, ხომ არ შეზღუდავს მუსიკოსების გამოხატვის თავისუფლებას? კახა, პირველ რიგში მოგესალმებით, კახა აფხაზავა. მოკლედ ამ ქუჩის კუთხიდან თითქმის 15 წელი წადია ისმის სხვადასხვა ჟღერადობა, გიტარისა თუ ტამტამის და ასე შემდეგ, არა მარტო ქართველებიდან, არამედ ჩამოსული სტუმრების ყავს და ასე შემდეგ. მოკლედ რაც რეგულაციებს ეხება და ასე თქვა რაღაც დოგმებს, ვფიქრობ, რომ ქუჩის მუსიკა ზოგადად ისეთი თემა არის, რომ არ უნდა კონდეს არავითარი დოგმა და შეზღუდვები, რადგან ეს იგივეა ხატვარ სტილოზე უბრძანო თუ რა დახატოს. ანუ ქუჩის მუსიკა არის ქუჩის მუსიკა, ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე. რაც ხმას ეხება და შეწუხებას, ვგონებ, რომ არსებობს დისკოტეკები და კლუბები, საიდანაც მეტი ჟღერადობის მუსიკა გამოდის და ეს ყველაფერი რეგულირდება დეციბელებით, რომლებიც იზომება, და არა მგონი, რომ 12 საათის შემდეგ რომელიმე ადამიანი გამოდიოდეს და უკრავდეს გარეთ, თუნდაც იმ მოტივით, რომ ვიღაცისგან რაღაცა თანხა იშოვოს, ან თუნდაც ამ დროს ქალაქი შედარებით დაწყნარებულია. ზოგადად აი ამის რეგულაცია თითქოს ქალაქის მთავრობა დაეხმარება ქუჩის მუსიკოსებს, რომ სპეციალურად მათთვის გამოყოფილ ადგილებზე დაუკრან და ეს იქნება ერთგვარი მხარდაჭერა, ან ისინი შეეცდებიან, რომ ამ მუსიკოსების შესახებ მოიპოვონ ინფორმაცია და შემდგომ მათ საშუალება მისცენ, რომ ფესტივალებში მიიღონ მონაწილეობა და ასე შემდეგ. ეს ერთგვარად შეიძლება ჟღერდეს, რომ ეს არის მართლაც მხარდაჭერა მუსიკოსებისთვის, მაგრამ ამავდროულად არის თუ არა რაღაც ჩარჩოებში მოქცევა და მათი თავის კლუბებში შეზღუდვა. იცით, ფესტივალები აქამდე წარდებოდა, ქუჩის მუსიკის დღეები არის ეგეთ ფესტივალი, სადაც მეც ვიყავი მონაწილე, თბილისში ვიყავი ჩასულების წლების წინ მოხდა. რაც შეეხება ადგილის გამოყოფას, ჩემთვის ეგ ისეთივეა, როგორც დაანონსებული ფლეშმობი. ანუ როგორ შეიძლება ქუჩის მუსიკოს დაუწესო კონკრეტული ადგილი, იცი, აქ უნდა იმღერო, აქ არ უნდა იმღერო. მე ვფიქრობ, ეს არაფორმატი მუსიკოსებია, რომელთაც სურვილი აქვს სადაც უნდა იქ უკრავენ. აი მაგალითს მოვიყვანდი ბრემენელი მუსიკოსების. აი თუნდაც აქედან მოდის ეს ყველაფერი, რომ სურვილის და მიხედვის, სადაც ემღერება სულს და გულს, ღერიან ეგ მოკლედ. მე უნდა წავიკითხო კახა სერგი გვარჯალაძის დღევანდელი განცხადებიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელსაც მოყვა პრინციპში სოციალურ ქსელებში და მედიაში განხილვა. ძალიან ნიჭიერი მუსიკოსებით განა ქუჩაში, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც მუსიკოსები არ არიან და ეს არ ამხოლოდ ჩვენი მოქალაქეების ყურსუნებს, არამედ ტურისტებსაც არასასიამოვნო შთაბეჭდილებას ახდენს, ასე რომ ფიქრობ, ეს მოსაწესრიგებელიაო. ანუ რა გავიგეთ საერთოდ ამ განცხადებიდან, რომ სერგი გვარჯალაძე იწუნებს მათ რეპერტუარსაც, ხო? დიახ, მე მოკლედ ეგრე გავიგე და რაც შეეხება უცხოელ ტურისტებს, ისიც მეც მღეროდი ჩემი ინგლისურით, ასე ვთქვათ, როგორც მე მესმოდა ამ წრო იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვღეროდ, ქსეროქსი, MP3, ფლეშკები, ასე შემდეგ, ნაკლები ფუფუნება იყო, საერთოდ არც იყო კი. და ალბათ გონებ, რომ ზოგ ტურისტ შეიძლება ხვდებოდეს არც თუ ისე კარგად უშნოთ ამღერი ინგლისურით, ინგლისურენოვანი სიმღერა. მაგრამ მოდით პატარა მაგალის მოგიყვანთ, თუ ეს რეკლამაში არ ჩამეთვლება. გიორგი ფუტკარაძე, ბათუმელი ბიჭი, რომელიც უკრავდა ბატასთან, არანაირი საშუალება არ ქონდა იმის, თუნდაც კომბი ქონოდა, თუნდაც გიტარით შეეულებრო მღეროდა, საკუთარი რეპერტუარი ქონდა და
საკმაო აშკარა მაგალითია იმისა, რომ ქუჩიდანაც შეიძლება ვარსკვლავობამდე აი ესე ვთქვათ აიწიო და ქუჩა არის შესაძლებლობა, რომ გაჩნდეს ახალი მუსიკოსი და გაიზარდოს ეს მუსიკოსი პროფესიონალურად. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქუჩის აკადემია არა მარტო ის არის, რომ სწორად სიმღერას სწავლობ, არამედ ყურადღების მომენტიც არის სხვადასხვა. სწავლობ ადამიანების დამოკიდებულებას შენ და ამი როგორ გიყურებენ, მიმიკებს, ემოციებს, ვის როგორ მიუდგე, რა მუსიკა მოსწონს, აი თქო ვიღაც გაჩერდა, ხომ? თუ იცი რომ რუსია ან უკრაინელია, ცდილობ რეპერტუარი მოუძებნო ასიამო, ეს მაქსიმალურად მასაზე მუშაობას გასწავლის და ის მასა არის შენი, ასე ვთქვათ, იმ მომენტისთვის მარცებელი წყაროა, რომელიც შენ გაძლევს იმის როგორც მახსოვს, ზუსტად ქუჩაში იპოვე შენ ადამიანი, რომელიც აგეხმარა მე მუსიკალურად განვითარებ. კი, ძალიან ბევრი იყო ერთ ადამიანს. დიახ, ერთ ადამიანს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მარტო ერთი არ იყო, ბევრი ადამიანების დამსახურება იყო, რომ ზოგადად მოვხვდი მუსიკალურ სივრცეში და ჩემი ცხოვრება ესე თუ ასე დაუკავშირდა მუსიკას. აი, კიდევ ერთ მომენტზე გავამახვილებ ყურადღება სერგი გვარჯალაძემ დღეს თქვა, რომ ქუჩაში უნდა უკრავდნენ ადამიანები, რომლებიც ქნიან მუსიკას და არა ისინი, რომლებიც გაჭირვებამ გამოიყვანა გარეთ. დაახლოებით ამ შინაარსის წინადადება თქვა, თქვენ რისთვის გამოხვედით თავის დროზე ქუჩაში? არი თუ არა ეს ერთგვარი შემოსავლის წყაროც მუსიკოსებისთვის? ეცეთ, როდესაც მე უკრავდი და იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ უკრავდი, მშენებლობაზე მუშაობდი და საღამოს რომ მოვდიოდი ქუჩაში უკრავდი. ეს იყო უბრალოდ პროტესტი და მუხტი იყო იმისა, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეუძლია განსხვავებულად აზროვნება. ეს იყო ჩვენი იმდროინდელი მოტივაცია, ასე ვთქვათ, რომ დაგვენახებია 90-იანების ბოლო 2000-ების დასაწყისში, რომ ჩაცოცკული ბიჭების გარდა კიდევ არსებობდნენ ადამიანები, რომლებსაც შეეძლო გამოსულიყვნენ და დაეკრათ და ასე ვთქვათ ის ჰიპური მოძრაობის რაღაც ელემენტები იმდროინდელ ჩავნელებულ საქართველოში გამოეტანა სააშკარავოს. და კიდევ ერთი მომენტი, მუსიკოსები ხშირად წუწუნებენ ხოლმე ჩვენთან, ჩვენც უამრავჯერ გქონია ამაზე სიუჟეტები, რომ მათ არ აქვთ საშუალება რომ სარეპეტიციო დარბაზები იშოვონ, იმიტომ რომ შემოსავალი არ არის სათანადო, ამიტომ უწევთ მათ ქუჩაში დაკვრა და ქუჩაში აუდიტორიის მოძიება. ეს არის მათთვის კონცერტის რეპეტიციაც, ზრდაც და ასე შემდეგ. არის თუ არა ეს რეალობა? ანუ როცა ლონდონის მაგალითი მოყავს სერგი გვარჯალაძეს, რამდენად არის ის შესაფერისი მაგალითი, როცა საქართველოსაც საუბრობთ ქართულ შოუ ბიზნესზე და არა ლონდონურზე და ქართულ მუსიკოსებზე, რომლებიც ეძებენ მუდმივად, რომ რაღაც იპოვონ და ალტერნატიული საშუალება განვითარებენ. მოდით მე გაგცემთ ესე პასუხს. მოდით გავიზარდოთ და გავზარდოთ საზოგადოება და ცხოვრების დონე ბრიტანეთის დონემდე და შემდეგ შევაფასოთ საქართველოს, როგორც გავულოთ პარალელები საქართველოს და ბრიტანეთს. და რაც შეეხება საშუალებას, იცით, რეგულაციებს და ლიცენზიებს თუ დაუწესებთ მუსიკოსებს, რომლებიც 10-15 ლარისთვის გამოდიან ქუჩაში რომ დაუკრათ, ან 10-15 ლარით სიმებსაც ყიდულობენ, ცდილობენ რომ სარეპეტიციოშიც გადადონ ფული და რაღაც ელემენტარული საკუთარი ჯიბის თანხაც რომ დახვდეთ. ასე რომ ჩემი აზრით ის რომ თქვა დაუწესოთ ლიცენზია ან რაღაც თანხობრივი ზღრულები არ იქნებოდა სწორი, არ იქნებოდა რა, არ არის სწორი, იმიტომ რომ უხინდეთ არ გამოვიდნენ და გამოვიდოდნენ და გარეთ არ დაუკრავდნენ ლიცენზია. შეჯამების კი რო წავიდეთ თქვენი შეფასება დღევანდელი ამ განცხადების როგორი არის? რას ემსახურებოდა ის იდეა და განცხადება თქვენ როგორი? ნუ ჩემი აზრით არ მინდა ასე ვთქვათ პოლიტიკაში გადართვა, მაგრამ ყველაფრიდან ასე ხარკის აგროვება არ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა, კახა ფაზავა იყო ჩვენთან ერთად, რომელიც დღეს სერგი გვარჯალაძის მიერ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა.